ჩვენ დღეს ცესკოში დავარეგისტრირდით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სია, რომელიც არის გამარჯვების სია, იმიტომ რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ამ არჩევნებში იბრძვის მხოლოდ გამარჯვებისთვის. მე მინდა გაგაცნოთ სიის პირველი ათეული, მესმის რომ არის ძალიან მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი. კი. დაველოდოთ ხო? ლაივში ხართ კიდევ ვინმე? გვეჩქარება. მაშინ ლაივს დაველოდოთ, რადგან ლაივში მხოლოდ ერთი ტელევიზია აქვს. იახ, კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ დღეს დავარეგისტრირეთ სია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გაერთიანებული ოპოზიციის ძალა ერთობაშია სახელით. ეს არის გამარჯვების სია, იმიტომ რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ამ არჩევნებში იბრძოლებს მხოლოდ და მხოლოდ გამარჯვებისთვის. მე მინდა გაგაცნოთ ამ სიის პირველი ათეული, სიის პირველი ნომერი არის ბუბა კიკაბიძე, გრიგოლ ვაშაძე, ნიკა მელია, ხატია დეკანოიძე, კობა ნაყოფია, დევი ჭანკოტაძე, ლევან ვარშალომიძე, სალომე სამადაშვილი, ზალიკო უდუმაშვილი და ხათუნა სამნიძე. ეს არის მართლაც გამარჯვების ფორმულა, გამარჯვების სია, იმიტომ რომ არ აქვს ალტერნატივა გამარჯვებას ამ არჩევნებში. ბუბა კიკაბიძე არის უშიშრობის, პატრიოტიზმის და მოუსყიდაობის სიმბოლო და სწორედ ამიტომ ბუბა კიკაბიძე არის ჩვენი სიის პირველი ნომერი. ქართული ოცნების დამარცხება ამ არჩევნებში არის გარდაუვალი, ბიძინა ივანიშვილმა ეს ძალიან კარგად იცის და ამიტომ აგონიაში მყოფი წაგების წინ ფართხალებს ძალადობრივი ფაქტებით, შანტაჟით, მუქარით, მაგრამ ქართველი ამომრჩეველი არ შეუშინდება ბიძინა ივანიშვილს და სწორედ იმას ასხივებს ჩვენი სია და მისი პირველი ათეული განსაკუთრებით და პირველი ნომერი განსაკუთრებით, რაც ჩემი აზრით არის უმთავრესი. ეს არის პატრიოტიზმი, ეს არის უშიშრობა და ეს არის მოუსყიდაობა, იმიტომ რომ მილიარდერები ვერ იგებენ არჩევნებს, მილიარდები არის უსუსური ქართველი ხალხის ნების წინააღმდეგ. აი შევარდოთ ბუდიში, ერთხელ კიდემ რომ გითხრათ პირველი ათეული როგორია, ხო შეიძლება? თქვენ მე რამდენი ადგილდახართ ესეც რომ პირველი ნომერი ვინ იქნება და პირველი ნომერი კიდე ერთხელ გეუბნებით არის ბუბა კიკაბიძე. შემიძლია დანარჩენიც წავიკითხო, უბრალოდ სხვა არხებისთვის შეიძლება ეს არ იყოს საინტერესო. ფრაქციის თავმჯდომარე და თანამდებობებზე ჩვენ არ ვსაუბრობთ. არა, რომან გოცირიძეც არის, რა თქმა უნდა, სიაში. მე მკითხეთ და მეც ვარ სიაში. ეს არის გამარჯვების სია, ხალხო, იმიტომ რომ ახლა გამარჯვებას არ აქვს ალტერნატივა. კი ბატონო. ბუბა კიკაბიძე, კიდევ ერთხელ ტევე პირველის ლაივისთვის, გრიგოლ ვაშაძე, ნიკა მელია, ხატია დეკანოიძე, კობა ნაყოფია, დევი ჭანკოტაძე, ლევან ვარშალომიძე, სალომე სამადაშვილი, ზალიკო უდუმაშვილი და ხათუნა სამნიძე. მე გადავალა ბოლო წუთას ბუბა კიკაბიძე, იმიტომ რომ იყო საუბარი რომ უნდა ყოფილიყო გრიგოლ ვაშაძე. რა შეჭეჭა ბუბა კიკაბიძე? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვასხივებდეთ იმ უმთავრეს პრინციპებს, რაზეც დგას ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და რაზეც დგას ქართველი ხალხის გამარჯვება ამ წყალგამყოფ არჩევნებში. და ბუბა კიკაბიძე ასხივებს სწორედ ამას. ის ასხივებს პატრიოტიზმს, უშიშრობას და მოუსყიდაობას, რომელიც ვერ მოისყიდა ვერც პუტინმა, იმიტომ რომ ამის მცდელობა ჰქონდა ვერ მოისყიდა ვერც ივანიშვილმა და ასე ვერ მოისყიდის ქართულ ხალხს ბიძინა ივანიშვილი. რა თქმა უნდა, ჩაერთვება ბუბა კიკაბიძე კამპანიაში, ნაციონალურ კამპანიაში, როგორც ნაციონალური მოძრაობის სიის პირველი ადამიანი. თქვენი პოლიტიკური პარტნიორები რომელ ათეულში არიან? შეგიძლიათ გითხრათ, მაგალითად ძალა ერთობაშია მათადეთ წარმომადგენლები. რომელ ათეულში არიან? როგორც წაგიკითხეთ, ათეული ქალბატონი ხათუნა სამნიძე, რომელიც რესპუბლიკურ პარტიას წარმოადგენს და ასევე შემოუერთდა გაერთიანებული ოპოზიციის ბლოკს ცოტა ხნის წინ, ის არის წარმოადგენილი ათეულში, თუმცა ძალა ერთობაშიას სხვა წარმომადგენლები ასევე არიან სიაში, რომელსაც შეგიძლიათ გაეცნოთ. არის თუ არა, არის თუ არა, არის თუ არა თქვენ სიაში ბუბა სანიკიძე? დიახ, არის კონკრეტულ ნუმერაციაზე, შეგიძლიათ უკვე ცესკოს მიერ გამოფერმებულ ინფორმაციას გაეცნოთ. დიახ, ვერა ქობალია, მიუხედავთ იმისა, რომ ნამდვილად არის წარმატებასთან, რეფორმებთან,
ასოცირებული და ვისურვებდი, რომ ის მალე შემოუერთდეს ისევ ქართულ პოლიტიკას, ამ ეტაპზე ჩვენ სიაში არ არის. ერთი კითხვა მაქვს კიდევ, თუ შეგეძლოთ, და დავითაი ამ რატომ თქვა უარი სიაში ქართულზე? პატა დავითაია ასევე დიდი ხანია ჩაბმულია ოპოზიციური ერთობის საქმიანობაში და დარწმუნებული ვარ, რომ გააგრძელებს მუშაობას ამ მიმართულებით. ჩვენთვის არ არის მთავარი ადგილები, ნუმერაცია, ჩვენთვის არის მთავარი გამარჯვება და ერთმნიშვნელოვნად ვარ დარწმუნებული, რომ ისია, რომელიც დღეს წარვადგინეთ ჩვენი პოლიტიკური გაერთიანების სახელით, იქნება სწორედ გამარჯვების გარანტი, რომელიც ასე ძალიან სჭირდება. არა ჩვენს პარტიას, არა რომელიმე პოლიტიკურ გუნდს, ასე ძალიან სჭირდება ჩვენს ქვეყანას. იმისთვის, რომ დავამარცხოთ, მოვიშოროთ ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებიდან და ხელისუფლებაში მოვიდეს ისეთი ადამიანების ერთობა, რომლისთვისაც მთავარი ფასეულობა არის პატრიოტიზმი, ქვეყნის წინსვლა და იმ უკიდურესი სიღარიბიდან ქვეყნის გამოყვანა, რომელშიც ბიძინა ივანიშვილის რვაწლიანმა მმართველობამ ქვეყანა შეიქმნა. ბოლო წუთს რატომ მოხდა სიის შეტანა? ანუ უბრალოდ ასე გადაწყვეტეთ, ან რამე, ანუ რამის მესიჯი იყო? რატო შემოიტანეთ ბოლო წუთს, იმიტომ რომ ყველა ძალიან დაძაბული ველოდებოდი თქვენ? მესმის და ძალიან ვაფასებ თქვენი მხრიდან ამგვარ ყურადღებას და მესმის, რომ ძალიან მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი იყო. ჩვენ ძალიან ბევრი მიმშელეთ, ასევე მაჟორიტარებზე გახსოვთ, რომ ბევრი შეფასებით შეიძლება გვიანდებოდა მათი წარდგენა, მაგრამ წარვადგინეთ მაშინ, როდესაც დავწმუნდით, რომ თითოეულ სამაჟორიტარო ოლქში ყავდა გამარჯვების კანდიდატები და ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი ვიფიქრეთ სიაზე და საბოლოოდ მოახდინეთ ისეთი სიის ფორმირება, რომელიც აუცილებლად მოგვიტანს გამარჯვებას ქართულ ხალხთან ერთად. მადლობა.